დაუჯდომელი საგალობელი წმიდისა მოწამისა, თევდორე მღვდლისა, რწმენისა მეფისა და სამშობლოსათვის თავდადებულისა. უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, ლოცვითა ყოვლა წმიდისა, დედისა შენისათა და ყოველთა წმიდათა, შეგვიწყალენ ჩვენ, ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. მე უფეო ზეცათაო, ნუ გეშინის მცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა. საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნე სახიერო სულნი ჩვენი. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლა წმიდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ. უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მე უფეო შეგვინდე უსჯულოებანი ჩვენი. წმიდაო მოიხილე და განკურნე უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინო, წმიდა იყონ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისაი მომეც ჩვენ დღეს და მომიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მოვედით, თაყვანი ვცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით, თაყვანი ვცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით, თაყვანი ვცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. გიგალობთ შენ, ვითარცა მღვდელობისა და მარტვილობისა მრჩობლ გვირგვინითა განშვენებულსა მოღვაწესა და გევედრებით ღვთისა მიმართ შეწევნასა, რაითა მოგვმადლოს ჩვენ ძლევაი ყოველთა მტერთა და საცდურთა ზედა და გზასამას მცნებათასა წარგვიმართოს შემსხმელთა შენთა და მგალობელთა, გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. იყავ რა იპატიოსანი მღვდელი, უზეშთა ეს იღვაწე კაცობრივისამის ბუნებისა უძლურებითა და ნებსი დასდევრაი თავი თვისი ერისათვის შენისა და მამულისა, ნუ უგულებელს ყოფა წვედრებასა ჩვენსა და შეგვეწიე ღვთისა მიმართ, ვიდრე აღსრულებადმდე საუკუნისა დაიცვას ივერია და ერი ივერიისა, რაითა სიყვარულითა და მშვიდობით ვცხონდებოდეთ და გნატრიდეთ სურვილითა. გიხაროდენ კეთილმშვენიერად აღმობრწყინებულო ჭეშმარიტო მსახურო მაცხოვრისაო. გიხაროდენ ყოვლადსაკვირველო ქადაგო სიყვარულისაო. გიხაროდენ ზეცადმდე აღწევნულო სვეტო სიმტკიცისაო. გიხაროდენ დაუშრეტელო ზღვაო კაცთმოყვარებისაო. გიხაროდენ ჯვარისმტვირთველო ერისა შენისაო. გიხაროდენ სასიქადულო ძეო მამულისა ჩვენისაო. გიხაროდენ ზღუდეო და მცველო ივერთა ერისაო. გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. აღრჩეულ იყავ რა ქრისტეს ღვთისა მიერ მსახურად მისა, სიწმინდითა მსახურებდი ეკლესიასა შინა, სოფელსა კველთას და სულითა და ჭეშმარიტებითა ადიდებდი ღმერთსა, აწ-ცა ნუ დასცხრები ვედრებათ მისა მიმართ, ამასა უკუნისა სახმილისა შინა, ჩვენცა გვსახუროს ცვარი მადლისა შენისაი, რაითა დავდვათ თავი ჩვენი შეუგინებლობისათვის ჯულისა და ძმათა ჩვენთათვის და მარადის შენთანა ვადიდებდეთ დამბადებელსა ყოველთასა. ალილუია. ზეობას ამას ლუარსაბ მეფისასა ურიცხვის პაი ოსმა ლოთაი მოიწია რაი მოოხრებათ ქართლისა, მანგლისა მისრულთა ვერც აღა იხილეს ეკლესიაი და სოფელი ზეგარდ მოითა მით ძალითა, გარნა უწყოდნენ საყოფელი მეფისაი და შეგიპყრეს რაი ნეტარო მღვდელო, გიბრძანეს მიძღოლაი მეფესაზე და ხოლო შენ განიზრახე თავისა შენისა და სულისა დადებაი სახსრად მისსა და ითხოვე შეწევნაი უფლისაი. აც ჩვენცა მეოხ გვეყავ მისა მიმართ, რაითა მადლი და მშვიდობაი მოგვანიჭოს და აღგრძვრას გალობა ჩვენდა. გიხაროდენ სული წმიდისა მადლითა განათლებულო. გიხაროდენ სიკეთითა და კაცთმოყვარევითა განშვენებულო. გიხაროდენ სიბრძნითა საღვთოითა განსრულებულო. გიხაროდენ მოძღვრებისა ნათლითა გაბრწყინებულო. გიხაროდენ სიმტკიცითა და სიმამაცითა გამორჩეულო. გიხაროდენ მამულისა სიყვარულითა აღგზებულო. გიხაროდენ მოწყალებითა და სიმშვიდითა შემკულო. გიხაროდენ წმიდაო თემდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. ჰოისა ცვიფროი სასმენელი, რამეთუ მღვდელობაი მარტვილობისა მიმართ განცვლად მოისიბრძნე და მინდობილი ღმერთსა ჭეშმარიტსა ეტყოდი თავსათვისა, უკეთუ მივუძღვე და მოკლანცხებული ღვთისაი წარწყდეს ერი ჩვენი და განიზრახე რა იხსნაი მეფისაი ილოცვიდი ცრემლითა. ცხოვრებისათვის არა ვიქმ განწირვასა მეფისა და მამულისასა და ევედრებოდი ქრისტესა განძლიერებასა. მეოხ გვეყავ ღვთისა დედაო, წინაშე ძისა შენისა, რაითა ამაოხ ყოს საშინელი ზრახვანი მტერთანი და დაიცვას ერი წილხვედრი შენი აღს პობისაგან და გულსა შინა ადიდებდი უფალსა. ალილუია. ჰოი განსაკრთომელი სიმხნეი და სიქველეი, რამეთუ გაგინებდნენ რაი წმიდაო მღვდელო, გვემითა გაიძულებდნენ ჩვენებასა ცხირეთის გზისასა, შეურაცხყავ ქადება იმათი სასოებითა ღვთისაითა და ვითარცა უშიში ახოვანი და უძლეველი, ზრახვიდი გულსათვისა, საწუთოისა ცხოვრებისათვის, არა ვიქმ განწირვასა მეფისა და მამულისასა და ევედრებოდი ქრისტესა განძლიერებასა, აც ჩვენცა გვითხოვე ძალი და სიმხნეი დაცვად მამულისა ჩვენისა და სიბრძნე შეწირვად შენდა გალობასა. გიხაროდენ ერისა შენისა მწყსად და მოღვაწედ მოვლინებულო. გიხაროდენ სიმართლითა და ჭეშმარიტებითა მოზღუდვილო. გიხაროდენ შეცოდებულთა ლოცვად აღძროლო და უნანელთა მარცხვენელო. გიხაროდენ გლახაკთა შესავედრებელო და შიშველთა შემმოსველო. გიხაროდენ ქვრივთა და ობოლთა გამკითხველო. გიხაროდენ კეთილად განკრძალულთა მღვდელთა სასოო და ხელის აღმპყრობელო. გიხაროდენ ქვეყანისა შენისა მცველო მიურულებელო. გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. ხვიდოდი რა იმ ცნებათა ღვთისათა და სამართალთა მისთა, მოგცნა მან განზრახვაი კეთილი და მადლითა გამბრძნობილი, არა მიიდრიკე განცემად, არამედ უახოვნეს იქმნებოდი და უმხურვალეს წინამდებარისა ღვაწლისა მიმართ და გარდაუქციე რაი გზაი იგი მიმყვანებელი ცხირეთსა, განემზადე ტანჯვისა და სიკვდილისა დათმენად და იტყოდი გულსა შინა თვისა, აწ მეცა მოვკვდე ნაცვლად მეფისა, რამეთუ ესრეთ სთნავს ღმერთსა მშვიდობით დაცვისათვის ერისა ჩემისა და აქებდი განგებულებასა მისსა. ალილუია. ეჰა მადლი და სიბრძნეი, რომელი მოგეცა ღვთისა მიერ ნეტარო თევდორე, რამეთუ უწყოდი რაი სიმცირეი ქართველთა სპისაი და სიმრავლე იგი მძვინვარისა მტრისაი, განიზრახე წარწყმედაი ლაშქრისა მათისაი და იწრო სამას გზათა ზედა, წარუძეხ და აღიყვანე რაი მთასა მასზე და უგზოსა და კლდოვანსა, ცხენნი მრავალნი და კაცნი შთაცვივნეს და მოსწყდეს რაი ხევსა და უფსკრულსა შინა, აწ ჩვენცა მოვიხსენებთ თავდადებასა შენსა საკვირველსა და მოგიძღვნით საგალობელსა. გიხაროდენ სულიერისა საჭურველისა აღმღებელო, გიხაროდენ მტერთა უწყალოებისა თავსა შენსა დამთხვეველო, გიხაროდენ მძლავრობისაგან მათისა თვისტომთა შენთა დამხსნელო, გიხაროდენ ტყვეობისა და სიკვდილისაგან მეფისა დამფარველო, გიხაროდენ სასოებითა მტკიცითა წინააღმდგომთა სიბოროტისათა წარმწყმედელო, გიხაროდენ ბორგნეულთა შემაბრკოლებელო, გიხაროდენ უგულისხმოებისა მათისა დამშრეტელო, გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავის დამდებელო. მაშინ განრისხდნენ თურქნი და გტანჯვიდნენ რაი მამაო, სიმხნითა და ითმენდი გვემათა უფიცხესთა და სამწყსოსა და მერმეღა სულსათვისა შევედრებდი უფალსა ღმერთსა, მას ევედრე აწ ჩვენთვისცა, გვიხსნე საფრთხისაგან ეშმაკისა, სიცბილისაგან სოფლისა და მძლავრებისაგან ხორცთაისა, რაითა ყოველნი ვიქმოდეთ სამართალსა და ვადებდეთ ღმერთსა. ალილუია. მიულტოდი რაი წამებისა მიმართ და სიკვდილისა მსგავსად მხსნელისა შენისა და მაცხოვრისა, დასდებდი სულსათვისა სიტყვისაებრ მისა, უფრო ის ამისა სიყვარული არა არს,. რაითა დადვას კაცმან სული თვისი მოყვასისათვის თვისისა და ადიდებდი ღმერთსა, მასევე დრეაც ჩვენთვისა, რაი სიმხნეი სულისა და სიწმინდე გულისა მოგვმადლოს და ღირს ყოს გალობა ჩვენდა. გიხაროდენ ტარიგო ქრისტესო მშვენიერო მოწევნულთა განსაცდელთა ახოვნადთავსდებელო, გიხაროდენ კიცხევისა და ტანჯვისა ლოცვითა დამთმენელო, გიხაროდენ სივერაგეთა კაცობრივთა და ზაკვათა ეშმაკისათა დამხსნელო, გიხაროდენ ჟანთა მათ უსჯულოთა ხდომისასა მიუთხრობელთა ჭირთაგან ქართლისა განმარინებელო, გიხაროდენ მძლავრთა მონებისაგან მრავალთა სულთა გამომხსნელო, გიხაროდენ მოყვასისათვის თავის გაწირვითა ყოველთა განმაკვირვებელო, გიხაროდენ ახოვნებითა სულისაითა სულმოკლეთათვის მაგალითისა მიმცემელო, გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. აღემზადნეს რაი უსჯულონი მოკლათ შენდა, აღიბეჭდენ იშითა პატიოსნისა ჯვარისათა და თავი თვისი მიუპყა რაი მტარვალთა მსგავსა ცხოვარისა დაგკლეს უწყალოდ მახვილითა და შეერთე რაი დიდებულსა მწყობრსა სჯულისა და ქვეყანისათვის თავდადებულთა მამა-პაპათასა განცხადებულყო უფალმან ღვაწლი შენი ქართველთა ერისთავს და აღძრა ქებად შენდა და გალობად ღვთისა. ალილუია. საკვირველი თავდადება იშენი ამცნეს რაი გიორგი სააკაძეს ერთგულსა მას მოურავსა მეფისასა ფიცხლად ეკვეთა მტერსა მას ტაშისკარსა და აღწყვიდა ურიცხვი ლაშქარი მათი მცირედითა სპითა და მადლსა და დიდებასა შესწირვიდა უფალსა აც ევედრე მას ჩვენთვისცა რაითა თავად წარგვცხადოს ეშმაკთა და კაცთა მიერ აღძრული განსაცდელი და ღირს ყოს გალობად შენდა. გიხაროდენ მწყემსო კეთილო და მღვიძარეო, სისხლითა შენითა სამწყსოისა შენისა უვნებლად დამცველო. გიხაროდენ სულისა თვისისა თვისტომთათვის დამდებელო. გიხაროდენ ყოვლისა კაცობრივისა შეწევნისათვის უღონო ქმნილთა განმამხნობელო. გიხაროდენ შენებულებათა და ეკლესია მონასტერთა ცეცხლისა და საფუძველთაგან აღმოყრისაგან განმარინებელო. გიხაროდენ სიბრძნითა საღთოითა ერისა შენისა მტერთა მძლავრებისაგან დამფარველო. გიხაროდენ განსაცდელთა და ღელვათა დამაყუდებელო. გიხაროდენ ჭირთა და ურვათა სახმილისა დამშრეტელო. გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო. ერისა შენისათვის თავის დამდებელო. განკვირდნენ მეფეი ღვთისმოყვარეი და სრულიად კრებული სამღვდელოთაი და ერთაი უსაზღვროითა მით სიქველითა და კაცთმოყვარებითა შენითა, რამეთუ განერნეს განსაცდელსა მას მწარესა და ხმამაღლად გასთქვეს ყოველთა ცისკიდეთა, თუ ვითარ შეაკაფე თავი თვისი მტერსა და ხმითა მადლობისაითა გნატრიდნენ და ადიდებდნენ ღმერთსა. ალილუია. ოდეს იგი ასპარეზი უხრწნელისა ძლევისაი განიმზადა შენთვის საღთოითა მით წინა განგებითა, მხოლო იოდენ შეუდექ გზასა მას გოლგოთისა შენისასა ცხოვრებისათვის ქრისტეი სამწყსოსა და თავად მაცხოვარი გექმნა, რაი თანამავალ და თანამბრძოლ სათნოი განზრახვაი შენი კეთილად განასრულა და დაჰლეწა ყოველი საჭურველი მძვინვარისა მბრძოლისაი, აც ჩვენცა გვიოხე მისა მიმართ, რაითა შენ მიერითა ძლიერებითა სულისაითა შეჭურვილი ღირს ვიქმნეთ შეწირვა ჩვენ და გალობასა. გიხაროდენ ახოვანო მღვდელო და მოწამეო აღვძრელო მამაცობისაო. გიხაროდენ ჭეშმარიტო ხატო ძველთა მათ მამათა კეთილმსახურებისაო. გიხაროდენ მახვილო, განმკვეთელო ბოროტმსახურებისაო, გიხაროდენ უშურველო წყაროო მოწყალებისაო, გიხაროდენ დიდებაო და ძლიერებაო სარწმუნოებისა ჩვენისაო, გიხაროდენ სამკაულო ელვარეო ივერთა ეკლესიისაო, გიხაროდენ დაუვალო მნათობო ქართლისაო, გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. მოიწივნეს რაი განსაცდელი მეფესა დაერსაზე და შენსა ნეტარო ვითარცა რაი მამამან კეთილ უქ მყავ ვერაგობაი მტრისაი და ბოროტი ზრახვაი მათი განაქარვე რაი სიმხნითა ბუნებისათა აც ჩვენცა მეოხ გვეყავ ქრისტეს მიმართ ხსნად ჩვენ და უხილავთა და ხილულთა მტერთაზე და დასხმისაგან რაითა შეწევნითა შენითა ვიქადდეთ და ვადიდებდეთ ღმერთსა ალილუია. დაღაცა თუ პირველვე უწყოდი სიკვდილი შენი თევდორე მღვდელო, არამედ უშიშითა გონებითა მიეც თავი თვისი სატანჯველთა და სახეთ მსხვერპლისა შესწირე სული და ხორცი ქრისტესა მეუფესა, რომელმანცა წყალობითა მოხედნა მხურვალესა ლოცვასა შენსა და საკვირველი ძლევაი მიანიჭა რაი ლაშქარსა ქართველთასა, აღძრა ყოველი ქება და ახოვანებისა შენისა, გიხაროდენ სულისა აზნაურებისა დამმარხველო. გიხაროდენ პატიოსნებისა და მამაცობისა დამნერგველო, გიხაროდენ უძლურთა ძლიერებაო და მძლავრთა დამცემელო, გიხაროდენ ბოროტთა მზაკვრებათა მტერისათა დამხსნელო, გიხაროდენ ღვარითა სისხლთა შენთაითა მხდომთა სიცბილისა დამშრეტელო, გიხაროდენ რისხვისა საღთოისა დამაყენებელო, გიხაროდენ მოყვასთა შემაერთებელო და მტერთა დამლახრელო, გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავის დამდებელო. იყავრაი ერთგული მეფისა, მოყვარულ ერისა და მაქებელ ღვთისა, სრბაი შენი სიმხნითა აღასრულე და დააცხრე მოწევნადი ჭირი მკვიდრთა მათზე და ქართლისათა, აც შენდამი კეთილმსახურებითა მოლტოლვილი შეგვაწყნარე ღმერთსა, რაითა კადნიერება იმათი შემუსროს, რომელი უღრთოებით აღჭურვილ არიან ჩვენზე და აღგვზრას დიდებათ მისსა. ალილუია. რომელსა გაქვნდა თანალმობაი დიდი თვისტომთა მიმერ და წმიდაი სისხლი შენი დასთხიე ხსნისათვის მათისა, აც იხილე ურიცხვთა მტერთა საფრთხენი, ბოროტად განფენილი, ნათესავსა ამას ჩვენსა ზედა და გვიხსენ ურთიერთმძლავრებისა და შინა გაცემისაგან, რაითა სიყვარულითა ღვთისაითა ერთზრახვად შეკრული მარადის ძლევდეთ ყოველთა მტერთა ჩვენთა და გნატრიდეთ შენ ვითარცა ჭეშმარიტად საქებელსა. გიხაროდენ კეთილად სრულყოფელო საღთოისა სარბიელისაო. გიხაროდენ ხატო წინაპართა ჩვენთა სიბრძნისა გულისღმიერებისაო. გიხაროდენ დიდ ხელოვანო მტერთა убრძოლველად ძლევისაო. გიხაროდენ დაუჭკნობელო ყვავილო საცნაურისა სამოთხისაო. გიხაროდენ მკვიდრო ზეციერისა საქართველოისაო. გიხაროდენ ვარსკვლავო ხსნისა მეძიებელთათვის მაჩვენებელო გზისაო. გიხაროდენ ჩვენ შორის განმაახლებელო კეთილმსახურებისა სულისაო. გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. ძველნი მატიანენი ქართლისანი გვაუწყებენ თუ ვითარ მოკლულ იქნენ ერთგულებისათვის მეფისა ლუარსაბ მეორისა, შემდგომ მარტვილობისა გვირგვინისა დამდგმელისა და ერთობითა მიგავლენთ მეოხად ქრისტეს მიმართ, მოგვცეს ჩვენ მწყემსი სარწმუნოი და მართალი, სათნოდ მეფედ და წინამძღვრად სამწყსოსა თვისთა, რაითა ღირსებითა და სიმართლითა იურვოდეს ერთა მისდამი რწმუნებულთა და მარადის ადიდებდეს ჭეშმარიტსა ღმერთსა. ალილუია. უახოვნესი აჩვენე რაი ღვაწლის მოყვარებაი მამაო, ეკლესიამან ქართველთამან წმიდანად დაგადგინა და ლოცვით შესხმაი შენი და მოხსენიებაი განგვიჩინა რაი სამწყსოსა თვისთა, ქრისტემან ღმერთმან მადლი შუამდგომლობისაი მოგანიჭა და აჰა აც ჩვენცა არა დავცხრებით დიდებათ მისსა. მოგვმადლა რაი ეგე ვითარი მეოხი და მწრაფლ შემწე დედისა თვისისა წილხვედრსაერსა ჩვენსა და მოგიძღვნა გიხაროდენი. გიხაროდენ ლამპარო მართლმადიდებელთა ეკლესიისაო, მამულისა წყდიადისა განმაცისკრებელო. გიხაროდენ მრავალთა სულთა წარწყმენდისაგან განმარინებელო. გიხაროდენ ივერიელთა სულიერისა სიმხნისა განმამტკიცებელო. გიხაროდენ სოფლისა ღელვათაგან შერყეულთა გულთა ღვთისმოსაობასა ზედა გამსწავლელო. გიხაროდენ კეთილმსახურებისა ნათლითა ბნელთა შინა დაშთომილთა სულთა განმანათლებელო. გიხაროდენ მტერთა ძვირი ზრახვისა განმხდელო. გიხაროდენ უგულისხმოებისა ბნელისა გამდევნელო. გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. არათუ საწუთოისა დიდებისათვის დასდევ თავი თვისი ღმერთშემოსილო ხუცესო, არამედ სამწყსოისათვის ქრისტეისა და გაქვს რაი კადნიერებაი დიდი მისა მიმართ, შეგვეწია ულხინოს ნათესავსა ჩვენსა და კვალად მოგვანიჭოს ჩვენ ღირსი მამაი და ბრძენი წინამძღვარი, რაითა წრფელს ამას გზასა სათნო ებათასა წარგვიმართონ და ღირს გვყონ ქებათ შენდა და დიდების მეტყველებათ ღვთისა. ალილუია. ეგზებოდი რაი ჭეშმარიტითა სარწმუნოებითა და სიყვარულითა მამულისაითა თავგანწირვითა შენითა წარწყმიდე სიბოროტე მტერისა, რომელთა ეწადათ აღსპობაი ერისა შენისა და ღვთისა მიერ მოიგე რაი გვირგვინი მოწამეობისა, აც ჩვენცა მადლობაი გვიღირს მისა მიმართ, რამეთუ შენ მიერ მოველით განქარვებასა ყოველთა ჭირთა და უმეტეს ცოდვათა და უსჯულოებათა ჩვენთასა და აღმოვს თქვამთ ქებულებათა შენთა. გიხაროდენ ღვთისა მიერ მუშაკობისა სასყიდელისა მომხვეჭელო. გიხაროდენ განსაცდელთა შინა შეწევნისა მადლისა ზეცითაგან მომღებელო. გიხაროდენ ვიდრე აქამომდე უკვდავებისა სახელისა მომგებელო. გიხაროდენ ქრისტეს მიერისა სიმდაბლისა მასწავლელო. გიხაროდენ სატანისა მახეთაგან და უცხო თესლთა ზედა მოსვლისაგან დამცველო. გიხაროდენ სულიერისა მღვიძარებისა ზარისა დამარისხებელო. გიხაროდენ კეთილად განკრძალულთა მღვდელთა სასოო და ხელის აღმპყრობელო. გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. უშიში ყავ მამაო, ვითარცა უხორცო და მღვდელობასა შეაერთე რა პატივი მარტვილობისაი, ქრისტემან მოგანიჭა მადლი ეშმაკთა ოტებისა და უძლურთა კურნებისა და გამოგაჩინა რა იმ სწრაფშემწეთ მორწმუნეთა სულთა და ხორცთა ლხინებისა მომღებელი გმადლობენ შენ წმიდაო და უგალობენ მრავალმოწყალესა ღმერთსა. ალილუია. ეჰავითარი სახელი შეგძინა შენ თავდადებამან საკვირველმან, რამე თუ გულსა შინა აღიბეჭდეს ქართველთა და სამართლად შეგრაცხეს რა იმ ცველად ერისა თვისისა და მამულისა. აწ ჩვენცა გვიოხე ღვთისა მიმართ და გვითხოვე ლაზარისაებრ აღგვიდგინოს მამული ჩვენი პირველსა დიდებასა და სათრგუნველ ვიქმნედ მარბიელთა უცხო ტომთა და ნათესავთაგან და გნატრიდეთ შენ, ვითარცა სიქადულსა ერისა ჩვენისასა. გიხაროდენ ქრისტეის მიერ გამორჩეულო, გიხაროდენ ასპარესა მას ვნებისა მხედრად მიერ განცხადებულო, გიხაროდენ ბრძმედსა შინა წამებისასა ოქროისა უბრწყინვალეს გამოჩინებულო, გიხაროდენ ქართლოსიანთა სანუგეშოდ გამობრწყინებულო, გიხაროდენ ცხინვარებითა სიმხნეთა შენთაითა მარტვილთ მოყვარეთა გულთა ცისკროვან მყოფელო, გიხაროდენ სრულისა ახვოვანებისა მაჩვენებელო, გიხაროდენ თვისტომთა შენთა მიერ მარად ჟამს ხსენებულო, გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. ჰოი წმინდაო მღვდელმოწამეო თევდორე, შეისმინე უღირსი ესე ვედრებაი ჩვენი და მარტვილებრივითა კადნიერებითა მეოხ გვეყავ უფლისა მიმართ. არა განგვსაჯოს უსჯულოებათა ჩვენთაებრ და უვნებლად დაგვიცვას ყოველთა სულიერთა და ხორციელთა ვნებათაგან, რაითა საწუთოი ცხოვრებაი ესე კეთილად განვლოთ და მარადის ვაქებდეთ ღმერთსა, წმიდათა შორის საკვირველსა. ალილუია. ჰოი წმიდაო მღვდელმოწამეო თევდორე, შეისმინე უღირსი ესე ვედრებაი ჩვენი და მარტვილებრივითა კადნიერებითა მეოხ გვეყავ უფლისა მიმართ, არა განგვსაჯოს უსჯულოებათა ჩვენთაებრ და უვნებლად დაგვიცვას ყოველთა სულიერთა და ხორციელთა ვნებათაგან, რაითა საწუთოი ცხოვრებაი ესე კეთილად განვლოთ და მარადის ვაქებდეთ ღმერთსა წმიდათა შორის საკვირველსა. ალილუია. ჰოი წმიდაო მღვდელმოწამეო თევდორე, შეისმინე უღირსი ესე ვედრებაი ჩვენი და მარტვილებრივითა კადნიერებითა მეოხ გვეყავ უფლისა მიმართ, არა განგვსაჯოს უსჯულოებათა ჩვენთაებრ და უვნებლად დაგვიცვას ყოველთა სულიერთა და ხორციელთა ვნებათაგან, რაითა საწუთოი ცხოვრება ესე კეთილად განვლოთ და მარადის ვაქებდეთ ღმერთსა წმიდათა შორის საკვირველსა. ალილუია. იყავ რა პატიოსანი მღვდელი უზეშთა ეს იღვაწე კაცობრივისა მის ბუნებისა და უძლურებითა და ნებსი დასდევ რა თავითვისი ერისათვის შენისა და მამულისა, ნუ უგულებელს ყოფა ვედრებასა ჩვენსა და შეგვეწიე ღვთისა მიმართ ვიდრე აღსრულებადმდე საუკუნისა დაიცვა სივერიაი და ერი ივერიისა, რაითა სიყვარულითა და მშვიდობით სცხონდებოდეთ და გნატრიდეთ სურვილითა. გიხაროდენ კეთილშვენიერად აღმობწყინებულო ჭეშმარიტო მსახურო მაცხოვრისაო. გიხაროდენ ყოვლად საკვირველო ქადაგო სიყვარულისაო. გიხაროდენ ზეცადმდე აღწევნულო სვეტო სიმტკიცისაო. გიხაროდენ დაუშრეტელო ზღვაო კაცთმოყვარებისაო. გიხაროდენ ჯვარისმტვირთველო ერისა შენისაო. გიხაროდენ სასიქადულო ძეო მამულისა ჩვენისაო. გიხაროდენ ზღუდეო და მცველო ივერთა ერისაო. გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. გიგალობთ შენ, ვითარცა მღვდელობისა და მარტვილობისა მრჩობლ გვირგვინითა განშვენებულსა მოღვაწესა და გევედრებით ღვთისა მიმართ შეწევნასა, რაითა მოგვმადლოს ჩვენ ძლევაი ყოველთა მტერთა და საცდურთა ზედა და გზას ამას მცნებათასა წარგვიმართოს შემსხმელთა შენთა და მგალობელთა. გიხაროდენ წმიდაო თევდორე მღვდელო, ერისა შენისათვის თავისა დამდებელო. სავედრებელი ლოცვა. ჰოი ღვაწლისა მძლეო, მოწამეო თევდორე, მამათა სამკაულო, მღვდელთა სიქადულო და მნათობო, ქართველთა ერისაო, მორწმუნეთა სიმტკიცეო და ყოვლად ბრწყინვალეო ვარსკვლავო ეკლესიისა ჩვენისაო, ჭირთა შინა ურცხვენელო ხელის აღმპყრობელო და ურცხვენელო შესავედრებელო ჩვენო წინაშე მაცხოვრისაო. ჰოი საჩინოო მხნეო და ჭეშმარიტად ახოვანო მღვდელმოწამე თევდორე კველთელო, რომელმან აღირჩიეს სიკვდილი, ვიდრე განცემაი მეფისა და განწირვაი ერისა შენისა. აწ ყურად იღე ლოცვანი ჩვენი და მოგვიხსენე წინაშე ღვთისა, რაითა აღამაღლოს რქაი მართლმადიდებელთა ქრისტიანეთა და წმიდანი ეკლესიანი დაიცვას შეუძვრელად, ხოლოერსა ჩვენსა მომადლოს შენებრი მხურვალება სარწმუნოებისა, ძმებრივი სიყვარული მოყვასისა და საღვთო მოშურნეობა მამულისა და დაგვიფაროს ქრისტეის წინააღმდგომისა მზაკვრებისაგან და მძლავრებისა. მრავალშემძლებელითა ძალითა შენითა მსახურებასა შინა განაძლიერე, უწმიდესი და უნეტარესი, სრულიად კათოლიკოს პატრიარქი მამაი ჩვენი შიო, ყოვლად სამღვდელონი მიტროპოლიტნი, მთავარეპისკოპოსნი და ეპისკოპოსნი და ყოველი სამღვდელო და სამონაზვნო წესნი, მხედართმთავარი და ქალაქმთავარი, ქრისტეს მოყვარე მხედრობანი და კეთილისყოფელი ჩვენი და ყოველი მართლმადიდებელი ქრისტიანენი. ჰოი ღმერთშემოსილო, წმიდაო მოწამეო თევდორე მღვდელო, სახე მსხვერპლისა შესწირე რა ის სული და ხორცი ქრისტესა მასევე დრეაც ჩვენთვისცა, გვიხსნას ყოვლისაგან სვრისა, ძვრისა, ცეცხლისა, მახვილისა, მტერთა ზედა მოსვლისაგან, ძმათა შორის ბრძოლისა და ყოვლისაგან ბოროტისა, რაითა ღირსებითა და სიწმინდითა გავლო ჯამი ესე საწუთოისა ჩვენისა და ვიდრე სიკვდიდმდე ღირს ყოს ზიარებად ყოვლა წმიდათა და ცხოველმყოფელთა საიდუმლოთა მისთა, რაითა ზეცითა მოქალაქეობასა ღირსქნილი შენთანა დაუცხრომელად ვადიდებდეთ მას თანა მამით და სული წმიდით ურთ აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ლოცვითა ყოვლა წმიდისა დედისა შენისათა, წმიდისა მღვდელმოწამისა თევდორე კველთელისა, რწმენისა, მეფისა და სამშობლოსათვის თავდადებულისაითა და ყოველთა წმიდათაითა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ..